არხილოს კალოში დღეს მართლაც ჩვენთვის და ვიცი რომ თქვენთვისაც სასიხარულო დღე დადგა იმიტომ რომ თქვენ როგორც კი ეს სახლის კარი გაიხსნება აღარ მოგიწევთ გზავრობა შორგზაზე იმისთვის რომ ელემენტარული სერვისები მიიღოთ დღეს არხილოს კალოში სახელმწიფო თვითონ ჩამოვიდა და უკვე მოგემსახურებათ დღეიდან ადგილზევე ისე რომ თქვენ პენსიონერებს ახალგაზრდებს ყველას არ მოგიწიოთ დედოფლის წყაროში და კიდევ უფრო შორს სიარული ამ სახლში არის ყველა ის სერვისი რაც გვაქვს დიდ ქალაქებში თბილისში ბათუმში ქუთაისში იმ იუსტიციის სახლებში რომელიც გურჯაანში თელავში ყვარელშია ყველა ეს სერვისი თქვენ აქ გექნებათ სოფლიდან გაუსვლელად იქნება ეს პირადობის მოწმობის აღება მიწის რეგისტრაცია სხვა ქონების რეგისტრაცია რომელიც მე ვიცი თქვენ გაწუხებთ და შორგზაზე ვერ დადიხართ შეძლებთ ქორწინების რეგისტრაციას აქვე და ყველა იმ სერვის მიიღებთ რასაც ჩვენ დიდ ქალაქებში ვაწყვით მოსახლეობას პენსიონერები აქვე აიღებთ პენსიას ყოველთვე არ მოგიწევთ შორსიარული და ბავშვებს ექნებათ მაგთის წყალობით უფასოდ ინტერნეტი ცენტრში უფასო კომპიუტერები წიგნები და იქ სადაც თქვენ გახართ ასევე იქნება ყველასთვის მათ შორის ბავშვებს უხარიათ უფასო უკაბელო ინტერნეტიც ეს იმას ნიშნავს რომ ეხლა უკვე სკოლა დამთავრდა მაგრამ სექტემბრიდან როდესაც დავალებას მოგცემთ მასწავლებელი ინტერნეტში რაღაცა მოძებნეო შეგიძლიათ აი აქ ამ ბიბლიოთეკაში საშინაო დავალებებიც მშვიდად მოამზადოთ გილოცავთ ამ მნიშვნელოვან დღეს რატომ ავირჩიეთ არხილოს კალო რატომ აგირჩიეთ თქვენ და არა სხვა სოფელი იმიტომ რომ თქვენ შორს ხართ ცენტრიდან რაიონული და თქვენს ახლო ხართ საზღვართან ამიტომ თქვენ ყველაზე დიდი მხარდაჭერა გჭირდებათ და მე მჯერა რომ ამ ცენტრით იუსტიციის სამინისტრომ თავრობამ კერძო სექტორმა ეს პოზიცია თქვენ და მიმხარდაჭერის პოზიცია როგორ შეეძლო საუკეთესოდ გამოხატოს მეცხრეა კაფე ქართული რა მაგრაიცია მაგარი ბიჭი ხარ შამო ა შენმა ძმებმაც ესე იცი არ ყავს ძმა ერთი ჯერ არ ვაპარაკობს ხო აი ველი მამედოვი რა ქართული მაგარი ბიჭი არა მაგას მე მე ვაპარაკობ მაგარი ბიჭი მაგარი ბიჭი ამიტომაც ჩვენ ბარათებს დღეს გადავცემთ ქალბატონ დალი ბოსტაშვილს ჩვენ გვყავს ასევე ზურა ბუთხუზი მომძანი ბატონს ეს თქვენ ამაში დევს კოდიც და არ დაკარგოთ ქალბატონი მარინა ციხელაშვილი მიხეილ უჩუკური თქვენ ვადა გაგრძელებთ ჩვენ ძალიან გვიხარია რომ სწორედ ამ სოფელს შევქმნით ეს უნიკალური ინფრასტრუქტურა რომელიც არც თუ ისე ახლოს არის დედოფლის წყაროსთან და ახლოს არის საზღვართან ამ ხალხს განსაკუთრებული ხელშეწყობა სჭირდება ამიტომაც დღეიდან საზოგადოებრივ ცენტრში ჩვენს ხარდაზმულებს ბავშვებს ყველა ასაკის ადამიანს
სახელმწიფო ადგილზე მომსახურება. დღეს ჩვენ კახეთის რეგიონში ვხსნით უკვე მეცხრე საზოგადოებრივ ცენტრს, რომელიც მომსახურება 7 სოფელს. მიმდებარე ტერიტორიაზე საკმაოდ მრავლად დასახლებული მოსახლეობაა, ასე რომ აქ გვექნება მრავალი ათეული მომსახურების სერვისი, რომელსაც შეეძლებათ რომ ადგილობრივებმა ისარგებლონ. მე ახლა გეტყვით, რომ მეათე იქნება ლაგოდეხში დიდი იუსტიციის სახლი, რომელიც სულ მალე გაიხსნება და იუსტიციის სახლების მშენებლობას, საზოგადოებრივი ცენტრების მშენებლობას აქვს უდიდესი მნიშვნელობა იმისთვის, რომ ადგილზე იყოს ყველა ის სერვისი განვითარებული, რომლისთვისაც აქამდე მოსახლეობა დადიოდა ქალაქის ცენტრებში. ეს ხელს შეუწყობს ადგილზე როგორც დაკავებას მოსახლეობის, ასევე განვითარებას. არხილოსკალო შეირჩა იმის გამო, რომ მიმდებარე სოფლების ცენტრს წარმოადგენს. აქ მოემსახურება როგორც საბათლოს, სამთაწყაროს ფიროსმანს, ქვემოქეს და ზემოქეს. ანუ არხილოსკალო მდებარეობს ამ სოფლების ცენტრში და ჩვენ სწორედ შევარჩიეთ ეს ადგილი იმისთვის, რომ ყველა მოქალაქისთვის იყოს ხელმისაწვდომი. არაჩვეულებრივი ბიბლიოთეკა არის, რომელიც ძირითადად უფრო ახალგაზრდებზე არის გათვლილი. გარდა ამისა, ფაქტიურად ეს შენობა იმუშავებს ერთი ფანჯრის პრინციპით, იმიტომ რომ გამგებლის წარმომადგენლების ოფისი საქარის განკუთვნილია ნებისმიერ მოქალაქეს ქედების ზონის, რომელსაც სახელმწიფოსთან რაიმე ტიპის საკითხი ექნება მოსაგვარებელი, იქნება ეს ცენტრალური ხელისუფლების მიერ წარმოებული და შეთავაზებული სერვისები თუ ადგილობრივი ხელისუფლების შეუძლია ამ ლამაზ შენობაში მობრძანებით მიიღოს ეს მომსახურება. გარდა ამისა, ახალგაზრდებს გაუხარდებათ გარე პერიმეტრი, რომელიც მუნიციპალიტეტმა მოაწყო, არაჩვეულებრივი სკვერი არის, სკამები არის, სადაც უფასო Wi-Fi იქნება და 21 საუკუნე ტექნოლოგიური საუკუნე არის. მოგიხსენებათ, რომ ინტერნეტი ამ სოფელში ჭირდა და ამ უფასო Wi-Fi-თაც ძალიან ბევრს ექნება ხელისწვდომა. ეს სოფელი 45 კილომეტრითა გაცილებული რაიონს. თითო საბუძე თითქმის მთელი დღე გვეკარგებოდა, ეხლა ძალიან ახლოსა და ყველა საბუთს აქვე ადგილობრივად მოგემსახურებიან და ყველაფერს რაც გსურს შეგვისრულებო. იმიტომ რომ იხარჯებოდა დროც, მთელი დღე თითქმის რაიონში ჩასვლას მისასვლებოდი და ეხლა დროც დაგვეზოგება და კანხაც ძალიან დიდი რას ამბობ. ჩვენ აქ ფედის ხალხი ვართ, როგორც ცალკე კუნძულზე მოწყვეტილი და ეს ცენტრი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მარტო ამ ფედის სოფლებისთვის არა, სამთაწყარო, ფიროსმანი, საბათლო, ასე რომ ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ, ძალიან გახარებულები და დიდი მადლობა თქვენთან. ჩვენი იმედი გქონდეთ შვილო, ძალიან გვაგეხარდა. მე პენსიონერი ვარ, მივდიოდი რაიონში 6 ლარი გზაში მინდო და ეხლა მოვალ შემიძლია კიდე ფეხითაც წავიდეთ. ჩვენი იმედი ნიშნავს, ჩვენი იმედი გქონდეთ რომ არჩევნებზე